Маша, ასე არის ჩვეულებრივი დღე 19:12 წუთი, დღეს ორშაბათია, ვიცით და განსაკუთრებული წარმატების ფორმულის დღეა. მე ასე დავარქმევდი დღევანდელ დღეს, არაერთგვარ წარმატებებზე ვსაუბრობ, რომელსაც დიდი სიხარული, პოზიტივი დააქვს. დღევანდელი გადაცემის საინტერესო ვინაობის სტრატეგიულად მონაცემებს გავიგებთ, მონაცემების საშუალებით გავიგებთ, რა თქმა უნდა, არაჩეულებრივი სტუმრის ვინაობას, რომლის მონაცემები ხოჩურ საკმაოდ რცელია, თუმცა შევეცდები მოკლედ ლაკონურად გადავჭრა და შემდეგ უკვე გადავიდეთ ჩვენს არაჩეულებრივ სტუმარზე, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ მთელი გადაცემის განმავლობაში ძალიან დიდ პოზიტივს შეგმატებთ. რჩებით და ვინარჩუნებთ ოქროს სტანდარტ FM-ზე საღამო შვიდების. მონაცემები. Маша, ასე, რეპორტის დამფუძნებელი და დირექტორი, ემბრიოლოგი ლიკა ჭყონია დღეს ჩვენი სტუმარი, რომელსაც საქართველოს სამეცნიერო მუშაობის ყველაზე დიდი 20-წლიანი გამოცდილება აქვს და გადავხედოთ ნაყოფიერ განათლებას. დოქტორანტურა ჯონსების სახელობის რეპროდუქციულ ინსტიტუტში ამერიკის შეერთებულ შტატებში, ქალაქ ნორფოლკში გაიარა, სადაც დაიბადა ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ინვიტრო განაყოფიერებით ჩასახული ბავშვი, ეს საოცრებლად უნდა აღნიშნოთ. ჯონსების სახელობის რეპროდუქციულ ინსტიტუტში რეპროდუქციის დამხმარე ტექნოლოგიების, კერძოდ მიკრომანიპულაციების სასწავლო პროგრამების სერტიფიცირებული მასწავლებელი გახდა. 1994 წლიდან 8 წლის განმავლობაში მუშაობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ჩამონათვალია ვრცელი ჯორდანიის სახელობის ადამიანის რეპროდუქციის ინსტიტუტის ინვიტრო განაყოფიერების განყოფილების ემბრიოლოგი გახდა 2003-2006 წლებში სამედიცინო ცენტრი უნონას ინვიტრო განაყოფიერების განყოფილების ხელმძღვანელი 2006-2012 წლებში. 2012 წლის ივლისიდან ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის დამფუძნებელი და დირექტორი გახლავთ, რომელსაც საოცრებლად შევეხებით დღეს უკვე გადაცემის მომდევნო ბლოკში. საქართველოს რეპროდუქციული მედიცინის და ბიოლოგიის ასოციაციის პრეზიდენტი გახლავთ, ქალბატონი ლიკა. 2014 წლიდან არჩეულია საქართველოს წარმომადგენლად ადამიანის რეპროდუქციისა და ემბრიოლოგიის ევროპის ასოციაციის მიერ ნაციონალურ წარმომადგენელთა კომიტეტში, როგორც აღნიშნე უკვე საკმაოდ რცელი და საინტერესო მონაცემები. მის სახელს უკავშირდება ასევე ინტრაციტოპლაზმური სპერმის ინექციის, სპერმის ოპერაციული ასპირაციის შემდეგ ბლასტოციტის გაყინვის შემდეგ საქართველოში პირველი ბავშვების დაბადება. მაშა, ასე არაჩეულებრივი ქალბატონი ლიკა ჭყონია სტუმრად გადაცემში წარმატების ფორმულა. ეთერშია წარმატების ფორმულა. აი, უკვე არაჩვეულებრივ განწყობაზე დავდექი ნამდვილად. ქალბატონი ლიკა, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და დაგვითმეთ ნამდვილად ძვირფასი დრო. Маша, ასე წარმატების ფორმულა ლიკა ჭყონიას მასპინძლობს. ქალბატონი ლიკა, როდის გადაწყვეტეთ მედიცინის სფერო, ზოგადად თავიდანვე დავიწყოთ, ყველაფერი, იმიტომ რომ თქვენ შესახებ ძალიან ბევრი დეტალი გვაინტერესებს და დრო თუ მოგწევს ამის საშუალება, საოცრებლად განვიხილავთ დეტალურად. იყო თუ არა ბავშვების ოცნება ექიმობა? დიდი მადლობა, რომ აქვს შესაძლებლობა, რომ თქვენ თავიყოთ სტუმრად. პირველ რიგში მე არ ვარ ექიმი, მე ვარ ბიოლოგი. ბიოლოგია? იცით რაშია საქმე? არასოდეს არ მინდოდა ექიმობა. მოსკოვის მეორე სამედიცინო ინსტიტუტის, რომელიც ჩვენს პერიოდში ითვლებოდა ყველაზე პრესტიჟულ სამედიცინო სასწავლებლად, კი, იმ პერიოდში ვიყავი მეორე სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი და არ წავედი სასწავლებლად სამედიცინო ინსტიტუტში, დარჩი თბილისის ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი გავხდი და პირველივე კურსზე რატომღაც გადავწყვიტე, რომ ძალიან მაინტერესებს. ეს იყო 78 წელი, 1978 წელი. არა, ვიტყვები, 77 წელი, ჯერ არ იყო ელზა ბრაუნი დაბადებული, ეს არის პირველი ინვიტრო განაყოფიერებით დაბადებული ბავში, რომელიც 1978 წელს დაიბადა და აი მაშინ ვამბობდი, რომ მინდა რომ ვიმუშაო ჯორდანიის ინსტიტუტში და მინდა რომ ვისწავლო მაშინ ხელოვნურ განაყოფიერებას ვეძახდით. და ეს იქვე გადაწყვეტეთ ეს ყველაფერი და შემდეგ განვითარდა ძალიან წარმატებულად. როგორია თავი ინოვატორად მაშინ, როდესაც კეთილი საქმე ერთიანდება ბიზნესთან, ამავდროულად ეს საოცრებლად უნდა აღნიშნოთ და სუპერ წარმატებასთან, ქალბატონი ლიკა? იცით რა არის, ძალიან აზარტულია შექმნა ისეთი გარემო, რომელიც არის ყველასთვის ძალიან კომფორტული, პაციენტებისთვის, თანამშრომლებისთვის, ყველა იქ მომსვლელისთვის, ვინც კი ჩვენთან შემოდგავს ფეხს, იმიტომ რომ ეს ჩვენ თვლით, რომ აი ეს არის სწორედ ისეთი იდეალური მდგომარეობა, როდესაც შეიძლება ყველაზე უფრო წარმატებული იყოს ის საქმიანობა, რომელსაც ეწევი. თუმცა ეს იყო სიახლე ქართული მოსახლეობისთვის, მომხმარებლისთვის. როგორ მიიღეს? იყო თუ არა წინაღობები, ქალბატონ ლიკა, თავიდან და როგორ უნდა გადალახო წინაღობა მაშინ, როდესაც წარმატებულ საქმიანობას ეწევი თქვენს მაგალითზე? მე ვფიქრობ და ყველა ჩემს გვერდში მდგომი, ვინც ჩემთან ერთად მუშაობს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან ეს არის განათლება იმ ადამიანებისა, ვისაც სჭირდება ჩვენი სამსახური, ის სწორი მიდგომები, რომელიც გაგვაჩნია და აბსოლუტური გახსნილობა პაციენტთან და მასთან ერთად აი ამ პრობლემის გადალახვა. ეს არის ხელი შემშლელი პირობებიც იქვე უმალ ქრება. რა თქმა უნდა, არის თავარიანდობა.
რომ ჩვენ პაციენტის ნდობა დავიმსახუროთ, იმიტომ რომ ას ეს ესაჭიროება, რომ სწორედ წარმართოს თავისი მკურნალობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეთერშია წარმატების ფორმულა.